დავიწყოთ მეგობრებო. ქორუმი გვაქვს? გვაქვს ქორუმი. მაშ ასე, საქართველოს პროექტი საქართველოს საგადასახადო კოდექსში წვლილების შეტანის თაობაზე, ეს იცით, განიხილება დაჩქარებული წესით. კანონის პროექტი ოფიციალური სტატისტიკის შესახებ საქართველოს კანონში წვლილების შეტანის თაობაზე განიხილება ესეც დაჩქარებული წესით. ორი კანონპროექტია პაკეტში. კანონის პროექტი გვაქვს ზოგადი განათლების შესახებ საქართველოს კანონში წვლილების შეტანის თაობაზე, ესეც დაჩქარებული წესით გვაქვს განსახილველი და კანონის პროექტი ადამიანის სისხლისა და მისი კომპონენტების ხარისხისა და უსაფრთხოების შესახებ კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე საკმაოდ ვრცელი პაკეტია და ესეც დაჩქარებული წესით. დაზვერვის სააგენტოს შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების თაობაზე, ესეც დაჩქარებული წესით გვაქვს განსახილველი. კანონის პროექტი საჯარო სამსახურის შესახებ საქართველოს კანონში უნდა შევიტანოთ ცვლილებები, ეს სამი კანონპროექტია ამ შემთხვევაში და გვაქვს ასევე საორგანიზაციო საკითხები, საიდანაც რამე ხო არ გამომრჩა? 55 არა, საორგანიზაციო არ არის, ესეც არის დადგენილების პროექტია საქართველოს და გაერთიანებული ერების ორგანიზაციას შორის, საქართველოს რესპუბლიკისა და გაერთიანებული ერების განვითარების პროგრამის შორის დახმარების შესახებ 1994 წლის 1 ივლისის ძირითადი სტანდარტული ხელშეკრულების პირობების რეზიდენტ კოორდინატორის ოფისზე გავრცელების შესახებ წერილების გაცვლის გზით დადებული შეთანხმების რატიფიცირება გვაქვს დღის წესრიგში. ამდენად ყველა საკითხი გავიარეთ, გთხოვთ გადავინაცვლოთ დარბაზში..